მომადლე ჩვენ მღვიძარე გონება. მღვიძარე გონების გარეშე, ანუ მღვიძარება და სიფხიზლე სათნოება. ადამიანი როგორც წესი ვერ ვითარდება. მღვიძარე და ფხიზელი გონებაა ის, რომელიც არ აძლევს საშუალებას, რომ ეშმაკმა გვმართოს სიკეთით შეფუთული გულის სიტყვით. და ეგრევე ამბობს, მოგვმადლე ჩვენ მღვიძარე გონება გულის სიტყვა კეთილი. მღვიძარე გონებას გულის სიტყვა კეთილი მოყვება ნაყოფად, მაგრამ ღმერთს ვევედრები, რომ ეს მომადლე, ანუ დამეხმარე ამაში. და ყოვლისაგან ღამის ამაოისა, სოფლისაგან ჩვენზე და მომავალისა, საცდურისაგან მიხსენ. ეხლა ეს დილის ლოცვებია და ღამის საცდურისაგან და ღამის საცდურში მაინდამაინც ასტრონომიული ღამე არ იგულისხმება. ზოგადად ღამე, ანუ უღმერთობის ღამე და უღმერთობის ღამე, უღმერთობის პერიოდში როცა ვარ და ფიზიკური ღამეც როცა ვერ ვლოცულობ, გათიშვილი მაქვს გონება, ხო და დაუცველი ვარ სიზმრით, რაღაცა წარმოსახვებით, შეგრძნებებით, მაგრამ ზოგადად უღმერთობის ღამეა ეს, ზოგადად თუ განვაზოგადებ. და ამ რა საცდური შეიძლება მოვიდეს ყველაფრისგან მიხსენ, რათა ღირს ვიქმნეთ. ღირსი რისი ღირსი მინდა ვიყო. მიწევნად მეორედ მოსვლას ამას ბრწყინვალესა და განათლებულსა დღეს ამას მხოლოდ შობილისა ძისა შენისა უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ანუ მეორედ მოსვლისა შენთან შეხვედრის ღირსი გამხადე. მაგრამ ამაში იგულისხმება პირდაპირ გაგებით მეორედ მოსვლა, თუნდაც ვერ მოვესწროთ და გარდავიცვალოთ. ჩვენ ვიცით, რომ უფალი რო დაბრუნდება, ცოცხლები გარდაისახებიან, მიცვალებულნი აღდგებიან, როგორც ქრისტე აღდგა და ერთად ცოცხლების და მიცვალებულების ერთად შევეგებებით, სურათია ხო დახატული პავლე მოციქულის მიერ ნიკოლოზ კავასილას სიტყვები ხშირად მომიყვანია, როგორც მზე რო გამოჩნდება, აქ პატარა მზები ატყორცნილნი ვიქნებით, ხო? ანუ ეს მოხდება ყველა შემთხვევაში, თუნდაც გარდავიცვალოთ, იქ უფალი რო დაბრუნდება, მას მაინც შევხვდებით, კვეთით აღმდგარნი. მაგრამ გარდა ამისა, ამაში იგულისხმება ჩვენი გარდაცვალებაც უშუალოდ. ესეც იგულისხმება. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი დღეა, ხო, მე ჩემი გარდაცვალების დღე. იმიტომ რომ ხორცი უნდა დავტოვო და უკვე შევხვდე მას, ვისაც მთელი ცხოვრება ვეძებდი და ვის სიყვარულსაც მთელი ცხოვრება ვცდილობდი. ვის ერთგულებასაც თავს უძღვნიდი, აი მას უნდა შევხვდე. გესმის? და ეს მე უნდა მიხაროდეს, მაგრამ ამისთვის მზად უნდა ვიყო.